როგორც ახალგაზრდა ფერმერი, მინდა აღვნიშნო არსებული ფაქტი, რომელიც მიმდინარეობს აქტიურად დასავლეთ საქართველოს რეგიონებში. კონკრეტულად ამ შემთხვევაში მინდა ვისაუბროთ ტყიბულის რაიონის სოფელ მუხურაში განვითარებულ მოვლენებზე. მე ფუტკრეს, რომელსაც ყავდა 100 ძირი ოჯახი, არანაირი გაფრთხილება არ ქონია ამ ხრივ სახელმწიფოს ხრიდან. როდესაც და იმ სამთავრობოების ხრიდან, რომელსაც უშუალოდ აბარია სოფელი. არიან ესენი სოფლის რაიონის გამგებლები, დეპუტატები და ასე შემდეგ, რომლებიც პირადად მე, გიორგი კირკიძეს გათხილებული მყავდა, რომ არსებული ღონისძიებების გატარების წინა დღეებში გავეფრთხილებით, რადგან დაგვეცვა ჩვენი ფუტკარი დაზიანებისგან. არანაირი მსგავსი გათხილება ამ შემთხვევაში არ ქონია ჩვენ. რამაც მოგვაყენა დიდი ოდენობით ზარალი. დაახლოებით 100 ძირი ფუტკრიდან განახევრებული აღარქვია, ამას უკვე მეოთხედი აღარ არის ფუტკარი დარჩენილი სკაში. არის მოწამლული, დაინფიცირებული, რისი გადარჩენის იმედიც არ მაქვს. შეგიძლიათ ნახოთ კადრები, რა მდგომარეობა არის საფუტკრეში საერთოდ ამ თემასთან დაკავშირებით. არ მეხმარება სახელმწიფო, მინდა რომ რაღაცა შევქნა სოფელში, არანაირი სარგებელი არ მაქვს სახელმწიფოს მხრიდან. ეს ყუთების და ის საჭირო ინვენტარიც, რომელიც ფუტკარს ესაჭიროება, ყველაფერი ჩემი შრომით და ჩემი ხარჯებით მაქვს გაღებული. იმის მაგივრად, რომ სახელმწიფო დამეხმაროს, ხელი შემიწყოს, სტიმული მომცეს და ჩემში არ ჩაკლას სიცოცხლის ნაპერწკალი, ყველანაირად მებრძვიან და მანადგურებენ და მოვითხო ზიანის ანაზღაურებას. პირველ რიგში მიმართავ ლევან დავითაშვილ, სოფლის მეურნეობის მინისტრს, მობრძანდეს ჩემთან პირადად, შემხვდეს, გამესაუბროს და შემდეგ გამცეს შესაბამისი პასუხი. გამოიძიოს კვლევა, ჩაატაროს კვლევები და შესაბამისი ზომები მიიღოს. მეტი არაფერს მარ შემიძლია ამ შემთხვევაში, ვარ დაზარალებული, ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ჩემი სიმართლე დავამკვიდრო. არ ვაპირებ გაჩერებას, ვარ ახალგაზრდა სიცოცხლის უნარიანობით სავსე და ბოლომდე ვიბრძოლებ ჩემი ესე ვთქვათ ოჯახის დასაცავად ბოლომდე.